ექსპერიმენტული საათია გადაცემით პროფესია. მე ნინო გადრანი ვარ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საქორწინო სამზადისზე და თუ ვინ გუყოლება სტუმრად, ამას თეონა გიგუაშვილი გაგვაცნობს. ჩვენი გადაცემა ორი ბლოკისგან შედგება. პირველ ბლოკში გვეყოლება ქალბატონი თამარ ნადირაძე, იგივე მარიგოლდი, ხოლო შემდეგ უკვე მოგვიანებით შემოგვიერთდებიან უკვე გიორგი ფრიდონიშვილი და ციცი გოგსაძე. ახლა გადავინაცვლოთ ქალბატონ თამართან კითხვით, თუმცა სანამ ქალბატონი თამარ შემოგვიერთდება, რაღაცის თქმა, ესე იგი რაღაცის კი არა და აგერ თქვენ შეგიძლია დაგვიკავშირდეთ და განახვიდეთ პირდაპირ ეთერში ქალაქის ნომრიდან 2388105, ხოლო Skype-ის მეშვეობით დაგვამატეთ ლათინური ასოებით ობიექტივი და შემოგვიერთდით პირდაპირ ეთერში. აი ახლა უკვე შეგიძლიათ გადახვიდეთ კითხვებით. მოდით ქალბატონ თამარ დავიწყოთ თავიდან, სადაც როგორ ჩამოყალიბდა, როგორ დაარსდა უბრალოდ მარიგოლდი. მარიგოლდი სულ თავისი დაარსების 5-ოდე წლის თავსი თulis წელს 5 წლის გავხდებით. ნუ მე ამ სფეროში 14 წელია მოღვაწეობ, რომ დამოუკიდებლად გავედით 5 წელია. ნუ ისტორია ეს საქმე ძალიან მიყვარს, ჩემია ესე ვთვლი და იცით რა არის, მე ვთვლი რომ შემოქმედება უფროა ის თუ ბიზნეს. იცით რა არის, ჩემთვის ეს არის შემოქმედება. ბიზნესად ჯერ არ ქცეულ, ალბათ მოვადრო, როდესაც იქცევა ბიზნესად, როდესაც ჩვენ ამას გავიტანთ უცხოეთში საქართველოს სახელსაც, თვითონ კომპანიის სახელსაც და პროდუქტსაც, ალბათ მაშინ იქნება ბიზნესი. ეხლა უფრო როგორც ხელოვნებაა ჩემთვის, ეს არის ჩემთვის ჰაერი, სუნთქვა და ყველაფერია ჩემთვის, ეს ყველაფერია. ის ძალიან მიყვარს. ამდენ ადამიანს აბედნიერებთ. საერთოდ ძალიან ლამაზი სფეროა. იქნება ოჯახი, არა? ძალიან ლამაზია, როდესაც იბადება ბავშვი, არა, ახალი სიცოცხლე იბადება და იბადება ოჯახი. და სასიამოვნოა, რამდენად სასიამოვნოა, რა ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მე ჩემი ადგილი ვიპოვეს, იშვიათია, ხომ? და აი ესეთი ლამაზი სფეროა, როდესაც იბადება ოჯახი, სიყვარული, იქნება ოჯახი, იქნება და ზუსტად აი ეს პირველი ნაბიჯები ის თანაზიარები ვართ ჩვენ იმ თავის სილამაზეს, იმ დღევანდელ განწყობილებას ჩვენ ვუმატებთ კიდევ ერთ სილამაზეს, ანუ ვალამაზებთ კაბით, იქ ურჩევთ ვარცხნილობას, მაკიაჟს და ვალამაზებთ მათ დღეს. და იცით რა არის, ამ დღეს არის ჩვენს კედლებში ძალიან დიდი ბედნიერება, სიყვარული სუფევს. თვითონ საქმეც ძალიან ლამაზია, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ბედნიერი დღეა, ხო, იქნება ოჯახი. და არის იმ დღეს ძალიან დიდი სიყვარული, ისე დიდი სიყვარულით აღფრთოვანებით მოდიან ჩვენთან. გარდა ამისა თქვენ გაქვთ საღამოს კაბებიც ასე. კომპანია Marigold, რა თქმა უნდა, ეს არის საქორწილო კაბები და საღამოს კაბები, მაგრამ მე მინდა გაუსვა ხაზი, რომ ეს არის ქართული ბრენდი. ჩვენ დავარსდით 2008 წელს და უკვე წლის ბოლოს გავედით პირველად გამოჩდით ქართულ ბრენდზე, როგორც სტუმარი ბრენდი და ეს იყო ჩვენთვის ძალიან კარგი გამოჩენა, ალბათ წარმატებები ჰქონდა და წელს უკვე მივიღეთ ლიდერი ბრენდის წოდება, მე ძალიან მიხარია და ამაყივარ და იცით რა მინდა, რომ აი ქართული ბრენდი, ქართული სამოსი, თვითონ ქართველებმა ვისწავლოთ ერთმანეთის დაფასება, ის რომ ქართველი ადამიანები არიან ნიჭიერები და ლამაზებით ამასთან ერთად და ვცეთ ჩვენ დავაფასებთ ჩვენსავე ნაწარს, ჩვენსავე შემოქმედებას. მე ბედნიერი ვარ იმით, რომ უცხოეთში საკმაოდ დაფასებულია, უცხოელები იცვევენ ჩვენ პროდუქტს, ისინი მოდიან აღფრთოვანებაში და ზუსტად ამის კენ არის მიმართული, რომ მე ახლო მომავალში Marigold-ს ჰქონდეს თავის დიდი სახლი, რაც იქნება თვით როგორ მინდა ეს იყოს, იმედის სახლი, სადაც ყველა ნიჭიერ ადამიანს, ყველა ნიჭიერ ახალგაზრდას ეცოდინება ის, რომ არსებობს კომპანია, სადაც ის მივა თავისი ნიჭით და ის იქნება დასაქმებული. და ალბათ სწორედ ეს არის იმის წინა პერიოდი, ჩვენ ჩამოვაყალიბეთ Marigold-ის სკოლა, სტუდია, ფოტოსტუდიაც და ამასთანავე სკოლაში, სადაც გავზდით მომავალ თაობას. ანუ ბავშვებს ჩვენ ინვესტიციას ვდებთ ამ ბავშვებში. ნუ ეს აზრი საერთოდ მომივიდა ჩემი შვილიშვილი, პატარა Marigold-ს, როგორც ეძახით ნიაკოს, თვითონ უნდა არის ამ სკოლის მოსწავლე და სწორედ აქედან იყო ის, რომ მე მასში ვდებ ინვესტიციას
და ყველა იმ ბავშვი, რომელიც ჩვენი მოწაფეები არიან და იქნებიან მომავალში. რა ასაკიდან ხდება დაახლოებით ბავშვი? საერთოდ ბავშვები არიან 3 წლიდან, ისინი პლასტიკას სწავლობენ, კამერის წინ მოძრაობას, მაგრამ აი უკვე მოზრდილით ასაკიდან 6 წლიდან ისინი ფერწერას, მხატვრობას, მოდის ისტორიას, კონსტრუირებას, ჭრაკერვას სწავლობენ და იცით რა არის, ჩვენ მაქსიმალურად ვთილობთ, რომ მათში ჩავდოთ ინვესტიციები და ისინი მაქსიმალურად არიან მონდომებული, რომ თავი გამოიჩინონ და საფუძვლიანად დაეუფლონ, რამე თუ ისინი უკვე გარანტირებული აქვთ მათ უკვე მომავალში სამსახური კომპანიაში. და ამიტომ, რა ვიცი, მე ვთვლი, რომ ეს ძალიან კარგი საწყისია სამომავლოდ. გალოდანო, აგერ უკვე 5 წუთია ვსაუბრობთ და თქვენ არ გესწანებიათ, რატომ დაარქვით თქვენს აი ამ ყოველფერს Mari Gold-ი და რატომ არა დაუშვათ სხვა სახელი? აი რატომ Mari Gold-ი და რას ნიშნავს Mari Gold-ი, თარო გითხრათ? მადლობთ შეკითხვისთვის და მე მინდა ერთი რამ თქვა, რომ ნამდვილად მე თამარი ვარ, კალიშვილი მყავს ნინო და შვილიშვილი ნიაკო და ცოტა უცნაურია ხოლმე და ისტორია ესეთია, იცით, ჩვენ დროს მე ცოტა ძველი დროიდან მოვდივარ, მაშინ ეკლესიებში სიარული აკრძალული იყო და მისახები გამოცდების წინ ვიპარებოდი ხოლმე დილას და ვანთებდი სანთლებს და ესეთი მესამე მისვლის შემდგომ მაშინ მრევლი არ ყავდა ეკლესიას, გაშვეთის ეკლესიაში მამამ დამიძახა და მაჩუკა წმინდა მარიამის ხატი. ეს იყო პირველი ხატი, რომელიც ჩემ ცხოვრებაში შემოვიდა და მე როდესაც იყო სირთულეები შულთან დაკავშირებით რამე პრობლემები, ყოველთვის მიმართავდი ამ ხატს და როდესაც დადგა დრომ, რომ უნდა ჩამოვაყალიბოთ კომპანია, რა დავარქვათ, ნუ ავიღეთ იქ რაღაც უცხოური სახელები, რაღაც იყო რა განხილვა და იყო ეს, რომ წმინდა მარიამი, წმინდა მარიამის წილქვედრი ქვეყანა, მარიამი და ქორწინება რაღაც ოქროთი თარდება ხო, ოქროს კალიცოები, რაღაც დავუკავშირე და გახდა Mari Gold-ი. Ну, მეგონა მაშინ ამერიკა აღმოვაჩინე თუ რაღაც ახალი კონძული, ну აღმოჩნდა მე ყვავილიც არის Mari Gold-ი, არის კინოფილმი, არის სიმღერა, არის სასტუმრო უცხოეთში, მაგრამ ეს იყო ჩემი აღმოჩენა იმ დროისთვის, იმიტომ რომ ეს იყო აი ესეთი მის სინთეზი, მარიამის, წმინდა მარიამის, იმიტომ რომ წილხვედრი ქვეყანა და აი ამ ოქროს სინთეზი და ესე გავხდით Mari Gold-ი. და ძალიან მიხარია, ეხლა უცხოეთში და ჩემი უცხოელი პარტნიორები უკვე Mari-ს მეძახიან, Mari Gold-ს მეძახიან და ძალიან მიხარია, რომ ესეთი პოპულარული გახდა. მიხარია ისიც და მე მადლიერი ვარ და მინდა თქვენი ეთერის საშუალებით კიდევ ერთხელ ვისარგებლო და მადლობა გადაუხადო ჩვენ ხალხს, ქართულ ხალხს და იმ მომხმარებელს, რომელმაც დობა გამომიცხადა. რამე თუ ლიდერი ბრენდი ზუსტად მათი სიყვარულის და მათი დობის გამოძახილი იყო და რომ მათ უყვართ Mari Gold-ი, ეამაყებათ Mari Gold-ი და მინდა მე სიამაყით თქვა, რომ დღეს რაღაც ისე ითვლება, რომ პრესტიჟი არ რომ Mari Gold-ის საქორწილო კაბაცია და მე ძალიან მახარებს. და კიდევ ერთი მინდა ეთერის საშუალებით ვისარგებლო და წეხან კულვარებში ყური მოვკალო, ნინოს დაბადების დღეა, ნინო მინდა მოგილოცო დაბადების დღე და მინდა გისურვო ჯამრთელობა და ყოველივე კარგი და აქვე დავძინო. წრევანდელ წელს თუ გაბედნიერდები, მიუხედავად იმისა, რომ სიუჟეტის დროს როდესაც შემდგომ Facebook-ზე სურათები დადე, ძალიან ბევრმა მოგილოცა გაბედნიერება და ეგონა რომ გათხოვდი. და მე მინდა ვთქვა, რომ წრევანდელ წელს თუ კი თქვენ გაბედნიერდებით კომპანია Mari Gold-ი თქვენ საჩუქრად გაგიკეთებთ საქორწილო პაკეტს. ეს იქნება თქვენი დაბადების დღის საჩუქარი კომპანიისაგან. მადლობა დიდი. ეხლა კი მე კითხვით გადავალ, მაინტერესებს რამდენად ადვილად მოახერხეთ ქართულ ბაზარზე თავის დამკვიდრება და მაინტერესებს, ანუ მოთხოვნადი არის თუ არა თქვენი საქორწილო კაბები. თუმცა რამდენადაც ფიქრობ არ არის საკმაოდ ძვირადღირებულია. არა, ჩვენი ხო პროდუქტი საკმაოდ, იცით რა მინდა გითხრათ, რომ თავის დამკვიდრება ალბათ მოვახერხეთ, იმიტომ რომ მე მახსოვს უცხოელმა ჟურნალისტმა, როდესაც კითხა პირველ არხზე გადიოდა სიუჟეტი და ჩვენზე და მკითხა, რომ აი რაშია საიდუმლოება, რომ 4 წელია თქვენ ქართულ ბაზარს ეხართ და უკვე ძალიან წარმატებულები ხართ. და მე მაშინ თქვი ერთი რამ, რომ წარმატებული ალბათ იმაშია, რომ ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი საქმე. მე ძალიან მიყვარს ჩემი საქმე. წეხანაც აღნიშნე, რომ ეს არის ჩემთვის სიცოცხლე, ჰაერი. იცი, მე იმხელა სიყვარულდებ მასში, ალბათ იმიტომაც არის ეს გამოძახილია მე იმ დიდი სიყვარულისა. ვერ ვიტყვით, ძალიან მიხარია ის, რომ ქართველი ადამიანი ძალიან დაკავშირებულია გემოვნებასთან. აი მე გახდით
ხშირად მოგზაურობ, ჩვენებები გვაქვს ხოლმე უკრაინაში, აზერბაიჯანში და ძალიან მიხარია, როდესაც აი ესეთი ფრაზა გვითხრეს, აი აზერბაიჯანში მაგალითად ბაქოში რომ იყოს და თუნდაც იგივე ყაზახისტანში ხომ, რომ იყოს ქართული სალონი და იყოს მათი სალონი, აუცილებლად ისინი შეიძლება ქართველებთან, იმიტომ რომ ქართველები აღქმულია როგორც გემოვნებასთან და გემოვნებიან ადამიანებთან. ეს მე ძალიან მახარებს. და რაც შეეხება ჩვენი პროდუქტი, საერთოდ საქართველო ტრადიციული ქვეყანა და ქორწინებაც ქორწილი ჩვენთან ტრადიციებთან არ დაკავშირებით და ძალიან კარგია. განსხვავდება, ანუ რამდენად ხელმისაწვდომია ყოველთვის, რომ შეიძინოს თქვენთან კავა. იცით რა არის, ჩვენთან არის მიუხედავად იმისა, რომ პროდუქცი არის ძალიან მაღალხარისხიანი და უმუშაობთ მაღალ ხარისხზე, მაინც არის ყველა სეგმენტისთვის არის გათვლილი. მე მინდა გითხრა, თუ აქ არ არის მარტო ძვირადღირებული, არის ყველანაირი სეგმენტისთვის არის, არის საშუალო ფასებიც, დაბალი ფასებიც და მაღალი ფასებიც. ასე რომ არ მუშაობთ მარტო მაღალ ფენაზე, ანუ ყველანაირი მომხმარებელს ვერ გებით. აი ხშირად არის ხოლმე, მე ძალიან მინდა რომ გემოვნებიან ადამიანებს, ძალიან დიდ პატივს ვცემდა, მინდა რომ ადამიანებს, აი თუნდაც ის სკოლას, იცით, როდესაც ჩამოვაყალიბებ, თქვი რომ შეიძლება მათგან ყველა ვერ გამოვიდეს, აი მოდისფეროსთან დაკავშირება ვერ აირჩიოს ეს პროფესია, მაგრამ ძალიან ბევრს ნიშნავს ისიც, რომ მათგან კარგი გემოვნებიანი ადამიანი დადგება. და ზუსტად ეს მინდა რომ იყოს, და როდესაც მარიგოლჩი მოდის ადამიანი მომხმარებელი, რომელსაც აქვს ძალიან კარგი გემოვნება, რომელიც ერკვევა ხარისხში, ტექნიკურად კარგ შესრულებაში, აი ამ ადამიანებს ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ გვერდში დაუდგეთ და აი ყველანაირად ავეწყოთ მასზე. და საერთოდ ერთი რამე მინდა, ჩვენ გვაქვს სლოგანი კიდევ ერთი რამ, რომ ეს არის ის კომპანია, სადაც ყველა თქვენ კაპრის სასრულებენ და ასე ვცდილობთ, რომ ყველანაირად მოვერგოთ მომხმარებელს. და კიდევ ერთ რამეს დავამატებდი, რომ ძალიან მინდა, რომ საქართველოში დამკვიდრეს კულტურა მომხმარებელსა და მომსახურეს შორის. თით რა არის, აი მე ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ძალიან ბევრი აღნიშნავს იმას, რომ აი განსაკუთრებული მომსახურეობა აქვს და ზუსტად ეს მოსწონთ ხოლმე რიგ შემთხვევაში, მაგრამ აი მათგანაც უნდა იყოს ეს, იცით, როდესაც არის რაღაც, როდესაც გიღიმიან, როდესაც ელემენტარულია, როდესაც შემოდიხარ ხო, გესალმებიან, ის რომ დასდო პატივი, მიესალმო, სალამი ხო ღვთისა, ელემენტარულად. და ალბათ ნელ-ნელა ესეც რევოლუცია მომხდარის, რაც იყო ადრე და არის ეხლა, ნუ ალბათ კიდევ მეტად დაიხვეწება და კიდევ მეტად წინ წავალთ. ალბათონო თამარ, მუდმივი მომხმარებლები თუ ყავთ და რამე ფასდაკლება თუ ცელდება მათზე? ძალიან კარგი კითხვა. მე მაქვს ესეთი პლასტიკური ბარათები, გავაკეთე ერთგულების ბარათი და ვამბობ ხოლმე, რომ მუდმივ მომხმარებლისთვის ხო, და მახსოვს ერთხელ გაიჟღერა ასეთმა ფრაზამ, რომ რას ქვიაო, რამოდენიმეჯერ ცხოვდებიანო, თუმცა ესეთი შემთხვევებიც არის, იშვიათად ღმერთმა გვაცილოს. მაგრამ ეს მუდმივ მომხმარებელი როგორ არის ჩვენთან, როგორ ხდება? იყო ჩვენი დედოფალი ხო, ჩვენ ვზრუნავთ იმაზე, რომ ჩვენი დედოფალი იყოს ჩვენი სახე, იყოს ჩვენი ცოცხალი რეკლამა. ამიტომ კაბის გარდა ჩვენ მას ვთავაზობთ ვარცხნილობას, მეიქაპს, ყველაფერს, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენებური ხედვა გვაქვს, იცი, ჩვენებურად ვხედავ და ვცდილობთ, რომ თავიდან ბოლომდე შევმოსოთ და ის იყო ისეთი კარგი, როდესაც ამობე ხოლმე, ბაი მე მეშინა ბევნები, აი თქვენ რომ გინდათ იყოთ ლამაზი, მე გაცილებით მეტად მინდა, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჩვენი ცოცხალი სახე. წარმოიდგინეთ, თქვენ ქორწილში რამდენი ადამიანია და მათ ყველას უნდა მოეწონოთ, იმიტომ რომ მათ ყველას უნდა გაუჩნდეს სურვილი, რომ ჩვენთან მოვიდეს. აი როდესაც იმ ქორწილიდან, იმ დედოფალს მოყავს თავის მეგობარი ან თავის ნათესავი, ის ჩვენი ყოფილი დედოფალი იღებს იმ პლასტიკურ ბარათს, ერთგულების ბარათს, რომელიც მთელი თავის ცხოვრება მას ეკუთვნის კომპანიაში საკმაოდ დიდი ფასდაკლება. და ისე უცებ გარბის წლები, ძალიან ხშირად არის უკვე მოდია ხოლმე თავის შვილებით, ჭირდებათ ქორწილში მიდიან და საღამოს ვარცხნილობა, ჭირდებათ საღამოს კაბები. მე ხლა ისევე მინდა გითხრათ, რომ გასულ წელს ჩვენ, როდესაც 4 წელს გავხდით, დავამატეთ კომპანიაში პრედაპორტე, ანუ ყოველდღიური ჩაცმულობა, ჭირდებათ ესეს. ამ აი საკმაოდ კარგი პაკეტია იმის, რომ კომპანიას მას ჩუქნის ერთგულების ბარათს და ისინი ამით ძალიან კარგ მომსახურებას იღებენ. ცოტანი არიან ხოლმე ეს, რაც თქვენ გიქეთებთ. უფრო აქტუალური. ეხლა უფრო შემოვიდა რაღაც ხალხურში. და წვეტილი კაბები.
იცით რა არის მე ხშირად ვამბობ რომ საქორწილო კაბას მოდა არ გააჩნია თუმცა მაინც მოდა თავის ტენდენციებს მაინც არ ნახობს ну ეხლა ამ ბოლოს ძალიან აქტუალური გახდა ეს ჩოხის მომენტი ქართული ну ამ ხრივ იცით ჩვენ რომ გვაქვს ძალიან ფართო კოლექცია და ძალიან ამაკი ვარ ჩვენ ამ კოლექციით გახდით ამერიკის შეერთებულ შტატებში გაერო შტაბინაში 27 სექტემბერს ქონდა ჩვენება მოთ პარტე გამოხმაურება ქონდა აქვე მინდა დავძინო რომ ჩვენი კომპანია არის ერთადერთი ქართული კომპანია და ქართულ ბაზარზე ერთადერთი შემთხვევა იყო იმის რომ საქორწილო კატალოგი არსებობს საქართველოში და ზუსტად კომპანია Marigold-ის კატალოგია და ზუსტად აი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ძალიან სწრაფად გამოვიდა მეორე ბუკლეტ კატალოგი ანუ სადაც კატალოგიც იქნებოდა კომპანიის შესახებაც იქნებოდა და ხედებიც იქნებოდა რაღაც საქართველოზე წარმოდგენა და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონგია ჯაჯანიძე და მთელი სარედაქციო კოლექტივს რომელმაც ფაქტურად ტიკვირის განმავლობაში სასწაული გააკეთა, იმიტომ რომ ძალიან მოკლე დროში გამოიცა ეს ჟურნალი კატალოგი. და აი ამაყივართ იმით, რომ ძალიან დიდი გამოხმაურება, დიდი მოწონება დაიმსახურა ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ ჩვენმა. ჩვენ გვაქვს ქართულ ელემენტებზე გათანამედროვებული საქორწილო ქართული კაბები. დიახ და ეხლა გუგას რაღაც Skype-ით გიკავშირდებიან და შემოუშვათ ძალიან ეთერში. გამარჯობათ, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. როგორ ჩანს უჭირს? ხო, უჭირს. კი. პირდაპირ ეთერში ხართ. აი, როგორ ჩანს გაითიშა? კი, გაითიშა, ნამდვილად. და აი ამ რა მინდა კიდევ გითხრათ, რომ ძალიან კარგი იყო და გვაქვს ასევე მომავალში ჩაფიქრებული, მე ვთქვი რომ აი ამ კოლექციით მეთქი უკვე ექსკლუზივიც აგვაქვს აღებული, რომ მე ვთვლი რომ აუცილებლად ჩვენ შევალთ სოხუმში და აუცილებლად ამ კოლექციას ვაჩვენებთ სოხუმშიდაც და მე მინდა ამ კოლექციით მოვიარო უცხოეთი ძალიან ბევრი ქვეყანა და ვაჩვენო ქართული ნიჭიერება სოფლიოს. და მაინტერესებს რამდენად პრეტენზიულია ქართველი ანუ ჩვენი მომხმარებელი. ანუ ზირთადად როგორი სტილის კაბები სურს მას და რამდენად არის ის რომ ხშირად პრეტენზიებით მოგმართავენ თქვენ სამოსთან დაკავშირებით. ეცით რა არის პრეტენზია დედოფალს ალბათ კაპრიზი უფრო მე ვიტყოდი, უხდება ხოლმე მეტნაკლებად ზომიერება. მე ერთ რამეს ვიტყოდი, ეცით რა არის ძალიან კარგია, როდესაც მოდიან და ამბობენ ხოლმე, ჩვენ ვიცით თქვენ შესახებ, ვისთვისაც ჩვენ პრესტიჟს წარმოადგენს კომპანია Marigold-ი და ამბობენ ჩვენ თქვენ გენდობით და რაც მოგვიხდება, ის შეგვირჩიეთ. მაგრამ არიან ისეთები, რომელიც არიციან რა უნდათ და გეკითხებიან, მაგრამ მე სულ ყოველთვის იცით რას ვამბობ, რომ შეიძლება იყო პრეტენზიული, მაგრამ ეს პრეტენზია უნდა ჩარჩოებში ჯდებოდეს. ანუ და მე სულ ვამბობ, რომ მას რა მოდიან, აი იმ გოგონას ეცვა ეს და მე მინდა ზუსტად ისეთი საქორწილო კაბა. მე ვიძახი, რომ აუცილებელია ეს იყოს შენი ინდივიდუალური, იმიტომ რომ საქორწილო კაბა შეიძლება ვიზუალური ძალიან მოგეწონოს, მაგრამ საშინვათ არ მოგიხდეს. და ყოფილა შემთხვევა, რომ არ მოწონთ კაბა, იძახია რომ მე ამ კაბას არ ჩავიცმევ, არც გავისინჯავ და ვთხოვთ მე რომ მოდი დაგვდეთ პატივი და ზუსტად იმ საქორწილო კაბას ჩავიცმევ. მე მინდა მათ ვუთხრათ, რომ აი ჩვენთან ყოველ შემთხვევაში ჩვენ კომპანიაში არიან კონსულტანტები, რომელიც არიან პროფესიონალები, ჩვენთან თითქმის ყველა პროფესიონალი, აი ჩვენ თითქმის ჩვენ დიდ ოჯახში მე ესევე ძახი კომპანია Marigold-ს, ეს არის დიდი ოჯახი, ერთი დიდი ოჯახი. თითქმის უბრალო მკერავი რა, ყოლარიანი აკადემია დამთავრებული და ძალიან კარგი პროფესიონალები თავის საქმის და ანუ, როდესაც მიდიხარ, ალბათ ხო თქვენ პროფესიაში ჩვენ ისე კარგად ვერ დავწერთ, ვერ ვიტყვით როგორც თქვენ. იგივე არქიტექტურაში, ხო, არქიტექტორმა უკეთესად იცის იმ პატარა ადგილზე როგორი სახლი გაგიკეთოს, რომელიც უფრო მომგებიანი იქნება. ასეა ჩვენ, ჩვენ უკეთესად ხედავთ. აი, როდესაც ცოტა სრულია ქალბატონი, ხო, ან გოგონა, როგორი შტრიხები უნდა გავაკეთოთ იქ კონსტრუირებაში, რომ ის უფრო გამხდარი გამოჩნდეს, ან პირიქით, როდესაც ძალიან გამხდარია, იქ რა შტრიხები შევიტანოთ, რომ შევავსოთ. არის ხოლმე რომ ხრები განიერია, იქ არის
რაღაც შტრიხები, რომელიც აუცილებელია, რომ აი მთლიანობაში ის იყოს ძალიან ლამაზი. მე ხშირად ვამბობ და ხშირად ვთქვიათ ხოლმე, რომ დაანებე თავი, ნუ შეურჩიე და ნუ მითქვია ხოლმე, თუ კი ვერ გავაგებინებ გოგონას, მითქვია ხოლმე, რომ გაიარე. ეს თქვენ სახელზეც. რა თქმა უნდა, მე მირჩენია დავკარგო მომხმარებელი, რომელსაც ვერ გავაგებინებ, ვიდრე ქორწილში მე სხვებმა თქვა, რომ ნუ არის იმ კომპანიაში მისვლა, იმიტომ რომ მათ უბრალოდ გააკეთონ ბიზნესი, ისინი მიდიან ყველანაირ იმაზე, რომ მოუხდება არ მოუხდება. ამიტომ ჩემთვის მთავარია და აუცილებელია, რომ უხდებოდეს ძალიან მომხმარებელს და გოგონას ჩვენი პროდუქცია და იყოს ლამაზი, იმიტომ რომ ეს არის, აი მაშინაც ახანაც აღნიშნე, რომ ეს არის ის დღე ბედნიერების, აი ძალიან ლამაზი უნდა იყოს. იქ არის უდიდესი განწყობა, ყველაზე მთავარი დედოფლის და ეს განწყობა კიდევ უფრო უნდა გავალამაზოთ და მე ძალიან დიდი პატივია. ესე ფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან დიდი პატივი გვაქვს იმ ის დღეს, რომ ჩვენ ვალამაზებთ და ხელს ვუწყობთ მის გალამაზებას და მის ბედნიერების დღეს კიდევ რომ ლამაზდება. სამომავლო გეგმებზე როგორ საუბრობთ, თუ რა გაქვს? სამომავლოდ ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს. ზოგ გეგმებს გაგიმხელთ, ზოგზე ცოტა თავშევიკავებ, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან ადვილად არის ხოლმე რაღაც იდეების მოპარვის მცდელობა. ვიტყვი იმას, რომ ეხლა ახლო მომავალში მიწვეული ვართ ისრაელში, გახდით უკვე და ამას შეიტყობთ, რასთან იქნება დაკავშირებული ეს და ამაყივარ ამით. ჯერ მიწვეული ვარ, როგორც მე ვარ ქალთა ასოციაციის წევრი, ასე ქართული ქალის და ეხლა როგორც საქმიანი ქალი მიწვეული ვარ და ამით საფუძველი ეყრება სექტემბერში ჩვენ დიდ ღონისძიებას და ამას აუცილებლად გაგანდობთ ახლო მომავალში. ახლო მომავალში აი ეს ჩვენი სკოლა, რომელიც დავაარსეთ, და ფოტოსტუდია, მისი განვითარება. ასევე გვაქვს პროექტები, თქვენ იცით რომ მედიასთან ჩვენ გვაქვს სამადლობელი მედიის მიმართ, ჩვენ ვართ ყველგან ასევე ძახით და ვახორციელებთ პროექტებს და ვართ ყველგან. იყო ჭიათურა, იყო ეხლა საახალწლო აურზაური მარიგოლდში და ძალიან მალე ვიქნებით კიდევ სხვადასხვა გადაწყვეტილი გვაქვს, რომ მოვიაროთ მთელი საქართველო და ვაპირებთ ახლო მომავალში, იმიტომ რომ 2009 წელს ჰქონდა ჩვენი საანგარიშო, ესე რომ იტყვიან, დიდი ჩვენება და ახლო მომავალში ექნება ჩვენი საანგარიშო ჩვენება დიდი, რასაც ქვია, და ალბათ ამ ჩვენების მერე, რასაც აკეთებს კომპანია, გვექნება ჩვენი საკუთარი ჟურნალი. ნახოთ. და კიდევ ბევრი გეგმები გვაქვს, რომელსაც ალბათ მომავალში გაკაცნოთ. ჩვენსგან აღჩენია, რომ წარმატებები გისურვოთ. ეხლა კი ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენ მარიგოლდში მოამზადეთ და შემდეგ სხვა სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით. Missing the train every morning at 8:52, sipping coffee from the same cup as you. ჩვენ ვიყოფებით მარიგოლდში, სადაც ხედავთ, რომ ძალიან ფართო არჩევანია საქართველოს კაბების. ჩვენ საგუჭეთ ეს ლამაზი კაბები, რომლებიც ჩვენ ხელში გვიჭირს და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით აი ამ კაბებით. Miss about you. The new way that love had made me see. ჩვენ ახლა ჩავატარებთ გამოკითხვას, თუ როგორ ემზადებიან, რანაირად ემზადებიან და სად ემზადებიან პატარძლები, მომავალი პატარძლები საქართველოს და აი მომგონი ერთიც ნახეთ. გამარჯობა, ხართულად აღორძინებული ჯერ. არა, ჯერჯერობით არა, მაგრამ ვაპირებ მალე. ძალიან დიდი ხნის წინ იყო, მაგრამ ეხა ტენდენცია შეცვლილია, მოდის და სხვა კაბებია ვიდრე ადრე იყო, მაგრამ მეც ძალიან ლამაზი კაბა მახსოვს. ისრაელიდან გამომიგზავნეს თავისი ხელთათმანებით, თავსაბურავით და ძალიან ლამაზი იყო და დღემდე ვინახავ. ყველას თავისი ინდივიდი აქვს არჩევანში და ანუ გემოვნებაში და მე ესეთი მაქვს შენი, ანუ აი ეს გამოყენი მოყლის სადა, ძალიან სადა. ზურგზე ამოგებია. არა, ჯერ არა, მაგრამ ეს არ აქვია, ნუ კაბა როგორი. ლამაზი ისეთი არა როგორც ყველასაც და მინდა მქონდეს მარტო მე.